ამერიკის პრეზიდენტი ბარაკ ობამა და პირველი ლედი მიშელ ობამა 21 მარტს კუბის დედაქალაქ ჰავანაში გაემგზავრებიან. ბარაკ ობამა ამერიკის პირველი პრეზიდენტი იქნება, რომელიც 1988 წლის შემდეგ კუბას ეწვევა. გასული წლის აპრილში ამერიკის პრეზიდენტმა კუბა ტერორიზმის მხარდამჭერი ქვეყნების სიიდან ამოიღო. მოგვიანებით კი ობამასა და კუბის ლიდერ რაულ კასტრო შორის ისტორიული შეხვედრა შედგა.